მკაფიოდ დავაფიქსირე პატრიარქთან შეხვედრაზე ქართული სახელმწიფოს, ქართული ეკლესიის, ქართული ხალხის სურვილი, რომ მოხდეს ჯვრის მონასტრის დაბრუნება საქართველოს რელიგიურ და კულტურულ სივრცეში, ვინაიდან ჯვრის მონასტერი არის ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ისტორიული, კულტურული და რელიგიური ძეგლი და ამასთან ერთად ბუნებრივია დავაფიქსირე ჩვენი დიდი პატივისცემა საპატრიარქოს და პირადად პატრიარქის მიმართაც და რომ მზად ვართ ნებისმიერი გამოსავალი, ნებისმიერი შეთანხმება იყოს შეთანხმება, რომელიც დაემყარება იერუსალიმის საპატრიარქოს, იერუსალიმის პატრიარქის თანხმობას და მზად ვართ მასთან პირადად და საპატრიარქოსთან ვაწარმოოთ მთელი დიალოგის და მოლაპარაკების პროცესი. ბუნებრივია ეს არ იქნება ხანმოკლე პროცესი, ბუნებრივია ეს იქნება ხანგრძლივი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ შეთანხმებით მოვძებნით ფორმას, რომლითაც მოვახერხებთ იმას, რომ ჯვრის მონასტერი, რომელიც არის ქართველების უდიდესი, სულიერი და კულტურული სიწმინდე, დაუბრუნდეს საქართველოს კულტურულ და რელიგიურ სივრცეს.